ამ ნიშნით დაბადებულ ადამიანებში ყველაზე ხშირად გვხვდებიან მდიდარი და ფინანსურად წარმატებული პერსონები. ვერძი, პლანეტა მარსი, რომელიც ზოდიაქოს ამ ნიშანს მართავს, განაპირობებს იმას, რომ ვერძები შესაშური ოპტიმიზმით, სიცოცხლის უნარიანობითა და მომავლის დაუღალავი რწმენით არიან დაჯილდოებულნი. ისინი ასხივებენ ხოლმე თავდაჯერებას, რაც მათგან არაერთ ინვესტორს და სპონსორს იზიდავს. ვერძები ფულს იოლად და დიდი ენთუზიაზმით გამოიმუშავებენ, თუმცა ასეთივე გულუხობით ხარჯავენ კიდეც. ამიტომ, როგორც წესი, მათ ცხოვრებაში ხშირია ფინანსური აღმასვლები და დაღმასვლები. ქალწული, უზომოდ მშრომელი, წინდახედული, ეკონომიური და გონიერი ხალხის ზოდიაქოა. ყველა ქალწული საოცარი რაციონალიზმით ეკიდება ფულს და მატერიალურ სახსრებს. ამასთან ისინი საოცრად პრაქტიკულები არიან და შეუძლიათ მცირე ბიუჯეტით დიდი პროექტების ამუშავება. ქალწული ტიპური ვორკოჰოლიკია, რომელსაც მუშაობა და შრომა უდიდეს სიამოვნებას ანიჭებს. ეს ადამიანები დაუღალავად ისწრაფვიან ფინანსური კეთილდღეობისკენ, თუმცა მიღწეულით არასოდეს არიან კმაყოფილი და ყოველთვის ცდილობენ უფრო და უფრო მეტი სივრცე დაიკავონ პროფესიული საქმიანობის კუთხით. რაც თავისთავად კარგ შემოსავლებს უდრის. მერწყული, ალტრუისტი, მეცენატი, საოცრად მეგობრული და მომავლის ხედვის მქონე ზოდიაქოს ნიშანია. მერწყულებს გასაოცარი ინტუიცია და წინასწარხედვის ნიჭი აქვთ, ამიტომ მათი უმეტესობა წარმატებით აბანდებს ფულს ნებისმიერი სახის ინოვაციურ პროექტებში, რომელიც სამომავლოდ მათ კოლოსალურ მოგებას და სიმდიდრეს ვპირდება. ისინი არ არიან ძუნწები, თუმცა ფულის უმისამართოდ ფლანგვისკენაც არ ახასიათებთ მიდრეკილება. სიამოვნებით რისკავენ და გონივრულად ახერხებენ ინოვაციური ტექნოლოგიების საკუთარი მატერიალური დოვლათის გასაზრდელად გამოყენებას. მტრედი.com, ქართული სოციალური ქსელი.